წელს დაიწყო. პროგრამა ფაოს მხარდაჭერით ხორციელდება და ის საქართველოს რამდენიმე რეგიონს აერთიანებს. უფრო მეტ დეტალს პროგრამის შესახებ და რა თქმა უნდა პროგრამის მიზნების შესახებ ჩვენი სტუმრისგან შევიტყობთ. ნოდარ ხატიაშვილია ჩვენთან ერთად სოფლის მეურნეობის კვლევითი ცენტრის დირექტორის მოადგილე. ბატონო ნოდარ, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მადლობა თქვენ. მოგესალმებით ბატონო და მადლობა სტუმრობისთვის. როგორც პაატა მახსენა, კლიმატის ცვლილებებთან ადაპტირებული ტრადიციული ქართული ჯიშების შენარჩუნებისთვის ფაოს მხარდაჭერით მიმდინარეობს მნიშვნელოვანი პროექტი. ერთი მხრივ საინტერესოა, როგორ მოახერხა საქართველომ რომ ამ პროექტში გაემარჯვებინა, ვინაიდან კონკურენტები იყვნენ სხვა ევროპული მრავალი ქვეყანა და ამავდროულად რა ძირითადი მიზნები აქვს აღნიშნულ პროექტს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მიესალმებით მაყურებელს. ტელევიზიაში მიწევს პირველად ყოფნა იმ დიდი ფეხბურთის მერე და ჩვენს ფეხბურთელებს და ყველა გულ შემატკივარს უბოცავ. ეხა რაც შეეხება ამ პროექტს, ფაოს მხარდაჭერით მიმდინარეობს, მაგრამ ეს იყო დიდი კონკურსი, რომელზეც გამოცხადებული იყო ტენდერი ფაქტიურად და მონაწილეობდა 20-ზე მეტი ევროპული ქვეყანა, განვითარებული ქვეყნები და კიდევ სხვა ქვეყნები. და საქართველომ აი ამ მოიგო ეს პროექტი ფაქტიურად ფაოს მხარდაჭერით, იმიტომ მიმდინარეობს, რომ ფაო როგორც გენეტიკური რესურსების კომისიის წარმომადგენელი, ფაოშია შექმნილი, ის აფინანსებს ამ პროექტს. ეს პროექტი არის 4-წლიანი და მისი ძირითადი მიზანი, როგორც ამ პროექტის სათაურიდან ჩანს, ეს არის გენეტიკური რესურსების კონსერვაციის ფორმებს შორის კავშირის გაძლიერება. გენეტიკური რესურსების კონსერვაციის ფორმა, ეს არის ექსიტუ ინსიტუ, სპეციალისტები მაიციან გარე და შიგა კოლექციები და ონ-ფარმ კოლექცია. ონ-ფარმ კოლექცია გულისხმობს ფერმერებში დამაგრებას, იმიტომ რომ აღარ დაიკარგოს ეს ჯიში, იმიტომ რომ ბევრი ჯიში დღეს დაკარგულია, ხდება ამის მოძიება. და რა თქმა უნდა, ამ პროექტის მიზანი არის სწორედ რომ მოძიებული აღდგენილი გენეტიკური რესურსები, რომელიც იქნება აი ამ პროექტის ფარგლებში, ისინი დამაგდეს ფერმერებთან. კონკრეტულად მოძიებული იქნება ფერმერები, ვინც შეძლებენ მათ გამრავლებას, ასე ვთქვათ. და ერთ-ერთი ძირითადი მიზანი კიდევ საქართველოს 8 რეგიონიდან, თითქმის ყველა რეგიონია საქართველოს მოცული, ეს გენეტიკური რესურსების მოძიება. რა თქმა უნდა, გარკვეული რაოდენობა არის მოძიებული, იმიტომ რომ ცენტრი დიდი ხანია მუშაობს 2000-ში, მისი შექმნის დღიდან, მისი ძირითადი ვალდებულება, ასე ვთქვათ, და ძირითადი მიზანი, რომელიც გამომდინარეობს სტრატეგიიდან, სამთავრობო სტრატეგიიდან, ეს არის გენეტიკური რესურსების მოძიება, აღდგენა, შენახვა, შენარჩუნება და გაუმჯობესება, რა თქმა უნდა, როგორც მემცენარეობაში, ისე მეცხოველეობაში. და ეს პროექტი გულისხმობს აი ექსპედიციების მოწყობას საქართველოს ყველა რეგიონში, აი ამ გენეტიკური რესურსების მოძიებას. კლიმატის ცვლილებებთან ადაპტირებული ტრადიციული ჯიშები, რომლებიც საქართველოს უამრავი აქვს, იმიტომ რომ კავკასიის რეგიონი იცით, ხო? გამორჩეულია. და მინდა გითხრათ, რომ ამ პროგრამაში და აი ამ კონკურსში გამარჯვების ერთ-ერთი ძირითადი საფუძველი იყო ზუსტად ის, არა მარტო ის, რომ კავკასი არის გენეტიკურად მრავალფეროვანი და მათ შორის საქართველოს გენეტიკური რესურსების ფლობელი, ეს სიმდიდრე აქვს, არამედ ისიც, რომ თავრობამ აი ეს თავის სამოქმედო პროგრამაში პრიორიტეტად ჩადო გენეტიკური რესურსების მოძიება და პლუს ამას დაემატა ისიც, რომ 2014 წლიდან ცენტრმა თავის გამოცდილებით, კადრები, ინფრასტრუქტურა, რომელშიც რა თქმა უნდა საბიუჯეტო თანხებიც არის ჩადებული, ინფრასტრუქტურა, რომელიც ალბათ გასაუმჯობესებელი იქნება კიდევ ამ კადრების გამოცდილებამ, თვითონ ცენტრის სამუშაოებმა, რომელსაც რა თქმა უნდა ფაო და ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია ადევნებს თვალყურს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ხელმომწერი მცენარეთა გენეტიკური რესურსების შენარჩუნებაზე და საქართველოს ჩვენი ინსტიტუტი წარმოადგენს ეროვნულ ინსტიტუციას, რომელიც საქართველოს წარადგენს აი ამ გენეტიკური რესურსების კონვენციაში და მონაწილეობს მათი დებულებების და სამუშაო პროცესებში. ბატონო, და თქვენ ახსენეთ, რომ პროექტი არის 4-წლიანი. ძალიან საინტერესოა, პროექტი სხვადასხვა ეტაპზე რა შედეგებს ველოდებით და ასევე რა საკვირველია, საინტერესოა პროექტის დასრულების შემდეგ რას ველოდებით მისგან? რას ველოდება ფერმერი, რას ველოდება სოფლის მეურნეობის მიმართულება, ზოგადად დარგი? კი ბატონო, შეიძლება მოგვეჩვენოს, რომ 4 წელი ძალიან ბევრია, მაგრამ საერთოდ აგრარულ მეცნიერებაში და ხა ვინც დაკავებულია სოფლის მეცნიერებით, სოფლის მეურნეობით, იცით, რომ ერთხელ მოდის ხო წელიწადში მოსავალი. შესაბამისად
ერთი კოლევა, რომელიც გულისხმობს აი ამ ჯიშების, ასე ვთქვათ, რომელიც მიღებულია მოძიების შედეგად, რომლებიც ჩამოვა სოფლიო სხვადასხვა გენბანკებიდან, იმიტომ რომ პროექტი ითვალისწინებს და თქვენ ალბათ ცოტა ხნის წინ ნახეთ, რომ საქართველომ 600 ნიმუში მიიღო გერმანიის გატერსლებენის გენბანკიდან, ეს იყო ლობიოს და ხორბლის ნიმუშები, რომლებიც საქართველოდან გატანილი იყო ექსპედიციების მიერ, უცხოური ექსპედიციების მიერ, წინა საუკუნის დასაწყისში, მე-20 საუკუნის დასაწყისში წაღებული. ეს ნიმუშები რო დაბრუნდა, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იქ ლობიოს ნიმუშები ნახეთ, რომლებიც საერთოდ საქართველოში დღეს წარმოდგენაც არ ქონდა, რომ არსებობს. სახელები იყო ლიტერატურაში, რა თქმა უნდა, ჩამოწერილი, მაგრამ ჩვენ მუშაობდით, მაგრამ ეს არ იყო. ეხა წარმოიდგინეთ ამ ექსპედიციები, რომლებიც უკვე ჩატარდა სვანეთში, ჩატარდა ქართლში, კახეთში, ბოლო ექსპედიცია იყო რაჭა ლეჩხუმის რეგიონში. ჩვენ იქ მოზამთრე მოსახლეობასთან, ვინც მუდმივად ცხოვრობს და ასეთ მოსახლეობებს ძიცხვის ხარტაშორის იზრდება, იმიტომ რომ მე თვითონ მონაწილეობდი ამ ექსპედიციაში, ნახე, გზებია გაყვანილი ხო, მისვლა შეიძლება, უკვე მოსახლეობა გაიზარდა, მაგრამ იქ ადგილობრივები, ვინც ზამთარში ცრჩებიან, ისინი უფრთხილდებიან ამ რესურსებს, აი ლობიოს ნიმუშები ნახეთ, რომელიც ჩამოგვივიდა, არ ვიცნობდით, იყო გერმანიის გენბანკიდან გამოგზავნილი და ჩვენც მოვიძიეთ. ეხა რა ხდება? ამ 4 წლის განმავლობაში ხდება, თქვენ წარმოიდგინეთ, პირველი საერთაშორისო სტანდარტების დანერგვა გენბანკში. ანუ ეს ნიშნავს, რომ ყველა პროცედურა, რომელიც უნდა ჩატარდეს, უნდა მოხდეს შესაბამისი საერთაშორისო ნორმებით და წესებით. ანუ ყველაფრის დოკუმენტირება, აღწერა და ჩვენ, როგორც წარმომადგენლები, ჩვენი ინსტიტუცია საერთაშორისო გენეტიკურ რესურსებში, ჩვენ უნდა ეს აღწერილი გენბანკში აღწერილი ნიმუშები უნდა გავავრცელოთ ევროპის კატალოგში, შევიტანოთ. ამაზე არის საქართველოს პასუხისგებელი. ხელი გვაქვს მოწერილი და ჩვენ ვასრულებთ ამ ამოცანას, რომ აღწეროთ ტაქსონომეტრია, მორფოლოგია, იქ უამრავი რამეა კოლევები ტარდება და ეს შედეგები, როგორც ჩვენთან ეროვნულ კატალოგში, რომელიც მუშაობს და შექმნილია, ასევე ევროპის საერთაშორისო კატალოგშიც განთავსდება. დრო დიდი უნდა ამას ყველაფერს, იმიტომ რომ ჩამოვიდა ნიმუშები, დღეს უნდა ერთმანეთ შედარდეს. გარდა ამისა, დღეს უკვე საშუალებაა, რომ ამ ნიმუშების შედარება მარტო ტაქსონომეტრიით და მორფოლოგიით არ მოხდეს, იმიტომ რომ ტექნოლოგიებია განვითარებული, ბიოტექნოლოგიები, გენეტიკური კვლევები, ამ გენეტიკური კვლევებითაც უნდა დადასტურდეს, კონკრეტულად ჩამოყალიბდეს სახეობა ჯიში, რაც არის და უკვე ოფიციალურად დოკუმენტირებული მიიღებს სტატუსს იმის, რაც არის. ეხა რაც შეეხება სარგებელს, პირველი, თუ ჩვენ ნახავთ ზოგადად, რა წარმოადგენს გენბანკი და რა შეჭirdება საერთოდ ის ქვეყნებს, მას აქ ორი ძირითადი დატვირთვა. პირველი, ყველაზე ძირითადი დატვირთვა გენბანკის, ეს არის სამეცნიერო ცოდნის მიღება. სამეცნიერო ცოდნა ნიშნავს, რომ აი ამ ადგილობრივი ჯიშების შესწავლის და მათი მახასიათებლების შესწავლით ჩვენ უამრავ რამეს ვიგებთ იმ მახასიათებლებზე, რომლებიც შემდგომ მიზნობრივად სასარგებლო იქნება ახალი სელექციური ჯიშების მიღებისთვის, რომელიც შემდეგ უკვე კომერციულ დატვირთვაში გამოიყენება, იმიტომ რომ ამ რესურსის და ამ წყაროს გარეშე ახალი ჯიშების მიღება წარმოუდგენელია. ახალი ჯიშები დღეს, რომელიც შემოდის, რა თქმა უნდა, უცხოეთ და ბევრი, მე ვამბობ, მცენარეობაში, როგორც მრავალწლოვან, ისე ერთწლოვან კულტურებში, კი ადაპტირებულია იმ ადგილისთვის და ალბათ იმ წყაროების მიმართ, საიდანაც ის არის მიღებული, ხო? მისი წყარო ისევე ტრადიციული ძველი და ენდემური ჯიშებია. ასევე აქაც ამ გენეტიკური ბანკის შექმნა ქმნის უზარმაზარ პოტენციალს იმის, რომ მიზნობრივი მახასიათებლებით, მითუმეტეს კლიმატის ცვლილებები იცით და გლობალური დათბობა, რასაც აკეთებს და ყველა ამჩნევთ, მიღებული იქნას საქართველოში სელექცია დაიწყოს და მიღებული იქნას ზუსტად მიზნობრივი ჯიშები, რომელიც დააკმაყოფილებს კომერციულად ჩვენს ფერმებს. შესაბამისად, ეს ყველაფერიც ბუნებრივია, აისახება შემდგომ მოსავლიანობაზე იმ კულტურებისა, რომლის მოკლევაც მოხდება ჩვენს ქვეყანაში. დიახ, კომერციას როცა ვახსენებთ, ზუსტად ალბათ ბიზნეს პოსტში იმიტომ ვართ, რომ ყველაფერი კომერციისკენ გადადის. ეს წყარო გენეტიკური რესურსების სახით გამოყენებული იქნება ზუსტად მოსავლიანობის გაზრდისთვის,
ალბათ ხარისხის გაუმჯობესებისთვის პროდუქციის, იმიტომ რომ აქ აიღება ესეთი მაჩვენებლები, როგორც არის ახალი დაავადებებისადმი გამძლეობა, შეგუება კლიმატის სხვადასხვა ზონებში, პლუს დიდი დატვირთვა კიდევ ვინაიდან. ახლა წარმოიდგინეთ, რომ ხორბალი, ქართული ხორბალი, ქართული ლობიო, შეიძლება ადგილ წარმოშობა ახლა არ არის ლობიო ქართული, მაგრამ ქართული ლობიო, რომელიც საქართველოშია და ეს ხო ხალხური ჯიშია, ხო ადაპტირებული. და წარმოიდგინეთ ტურისტული სექტორი, რომელიც ასე სწრაფად ვითარდება, ტურისტები ნახულობენ, რომ აი განსაკუთრებული ისე აღგვიწერეს ადგილობრივმა მოსახლეობამ, ლობიო გაჩვენეს ასეთ პატარა, ამას რომ მოხარშავთ, ვიცით რა მხელა ხდებაო. ერთი მუჭა ლობიოსგან დიდი ქვაბი ლობიო გამოდის. აი ასეთი ლობიო. ფერმერების ჩართულობაა ძალიან საინტერესო და ინტერესი. აი ამ კუთხით რა მდგომარეობა ამ ეტაპზე და ასევე პროექტის ფარგლებში თუ არის დაგეგმილი რომ უფრო აქტიური კომუნიკაცია მოხდეს, რათა მათაც უკეთ გაიგონ თუ რა სარგებელს მიიღებენ იმ შემთხვევაში თუ კი აი ამ სელექციურ ქართულ ჯიშებს გამოიყენებენ. კი ბატონო, მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად ყველა პროექტი, რომელიც სამეცნიერო კვლევით ცენტრში მიმდინარეობს, გარდა ამ ძირითადისა, გენეტიკურ რესურსებზეა საუბარი, ყველა მიმართულია მიზნობრივად ფერმერისკენ. ანუ ყველა პროექტი გადის ექსპერტიზას დაწყებული სამეცნიერო საბჭოდან ყველა ჯგუფში და მიზანი არის ფერმერების დახმარება. დახმარება ყველა მხრივ, რა თქმა უნდა, ექსტენციის სახით და დახმარება ისედაც, ეხლა მეცხოველეობაში მაგალითად გენეტიკურ რესურსების აღდგენა პირდაპირ ფერმერებთან მიმდინარეობს. კი ბატონო. და პირდაპირ ეს ფერმერები ჩართულები არიან და მათ სარგებელი უკვე ნახეს. ნახეს იმით, რომ როცა გაასუფთავეს ქართული ძროხის ჯიში წაბლა, ხო? იქ 10-15%-ით გაიზარდა წელადო. ანუ ჯიში გასუფთავდა. შესაბამისად, აქაც ჩვენ აღვადგინეთ ქართული ენდემური ხორბლები და ხალხური ხორბლები. ეს ხორბლები უკვე ჩაშვებულია ფერმერებთან, მუშაობს და მინდა გითხრათ, რომ სადღაც 3 ტონამდე ახალ ქალაქის რეგიონში, ახალციხის წითელი დოლი მიღებული ხა 3 ტონა ჰექტარზე მოსავლიანო. ეს საუბარია ტრადიციულ ხალხურ ჯიშზე. ანუ ტრადიციული ხალხური ჯიში, რომელიც ასე მივიწყებული იყო და გასუფთავდა, აღდგა ზუსტად იმ შემადგენლობით, როგორც უნდა იყო, უკვე მოგვჭა მოსავალი, რომელიც საშუალო მოსავლიანობას გაუტანებდა. და პლუს თავისი ნუტრიციოლოგიური თვისებები. ნუტრიციოლოგიას რო ვახსენებთ, ბევრი ისეთი რამეა ამ ხორბალში, ლობიოში, ხორბალზე ახლა კვლევები მიმდინარეობს ნუტრიციოლოგიური, რომელიც შეიძლება შეშურდება ბევრ მწარმოებელს, რომლებიც ხელოვნურად შეიძლება აი გლუტენს აკლებენ ან რაღაცას უმატებენ, იმიტომ რომ მისაღები იყოს ორგანიზმისთვის, აი ესეთი თვისებებით ხასიათდება ქართული ხორბალი. შესაბამისად, ფერმერებთან მიდის აქტიური მუშაობა და ამ ექსპედიციების დროს ხდება შერჩევა იმ ფერმერებს ეძახით, ცოტა დიდი სიტყვა, მაგრამ პატარა მეურნეობებია, რომლებიც აი ამ ჯიშებს ინახავდნენ. დღეს ინტერესია მათთან ხდება ხელშეკრულებების გაფორმება, ისინი ერთვებიან ამ საქმეში, მოყავთ ეს კოლექციები, ამრავლებენ შესაბამისი მეთოდებით, რომელსაც მეთესლეობის სპეციალისტები ასწავლიან და ხდება მათ მიერ უკვე ვალდებულია ფერმერი, რომელმაც ეს ბენეფიტი მიიღო, გაუზიაროს თავის სოფელში სხვებს. შესაბამისად, ეს გვაძლევს იმას, რომ გარდა იმისა, რომ გენბანკი შეინახავს ამ ჯიშებს, ეს ჯიშები გავრცელდება ფერმერებში, არ დაიკარგება, არ მოხდება გენეტიკური ეროზია და იქნება კონტროლის ქვეშ. ბატონო ნოტარ, ცოტა დრო დაგვცა და აუცილებლად მინდა გითხოთ ჰიდროპონიკის ტექნოლოგიასთან დაკავშირებითაც, რომელიც საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, მასზე მუშაობა. რამდენად მოხერხდა მისი ადაპტაცია ჩვენს რეალობაში და დღეის მდგომარეობით რა შედეგები გვაქვს და სადამდე ვართ გასული ამ ტექნოლოგიის ათვისების კუთხით? კი ბატონო, მე მახსოვს თქვენთან სტუდიაში ვიყავი. ვისაუბრეთ ამ საკითხზე. ჰიდროპონიკაზე მე ისიც მოგახსენეთ, რომ ისრაელის თავრობის ხარდაჭერით წილკანში ჩვენთან ერთ-ერთ ცენტრის ბაზაზე ასე ვთქვათ აღიჭურვა ჰიდროპონიკით 500 კვადრატული მეტრის სათბური. პროგრამა იყო ასეთი, ისრაელიდან ჩამოდიოდა ის სპეციალისტი, რომელიც რა თქმა უნდა აგვათვისებინებდა ტექნოლოგიას ჰიდროპონიკის მოყვანის და ჩვენ ამას გავავრცელებდით ფერმერებში. ისრაელში გარკვეული ამბების მოხდენის ერე არ მოხერხდა მისი ჩამოსვლა, მაგრამ ჩვენ ქონდა მასთან დისტანციური, ჩვენი მეცნიერები და სპეციალისტები აი დისტანციურად მასთან კონტაქტი, წელს იქნა გამოცდილი ეს სათბური კომბოსტორზე.
კომპოსტოს ფურცლებს, სალათის ფურცლებს. კი ბატონო. ეს შერჩეული რეცეპტები უკვე აპრობირებულია და ჩვენ ალბათ დამოუგიდებლად და ალბათ დაწნარდება იქაც მათთან ერთად დავიწყებთ ფერმერებთან ამის გავრცელებას. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნოდარ მაყურებელ შევახსენებ. ნოდარ ხატიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორის მოადგილე და საუბრობდით ქართული ტრადიციული ჯიშების შენარჩუნების ახალ პროექტთან დაკავშირებით. დღევანდელი ბიზნეს პოსტი ამით დასრულებულია. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ. ნახვამდის და ყველას გელოდებით თავისუფლების მოედანზე.